წინაგაცემაში ვახსენეთ ახალი განსაცდელი უფალმა რომ გაუგზავნა აფრიკელებს. Ეს იყო საშინელი სნეულება, რომელიც 10 წლის მანძილზე მძვინვარებდა რომის იმპერიის სხვადასხვა პროვინციებში. წყვილდებოდა ადამიანები და ამით იღუპებოდნენ. Да, როგორც წარმართები ისე ქრისტიანები კვიპრიანე კართაგენელის კურთხევით ყველას მოუწოდებდა ქრისტიანებს რომ ყველა მიეღოთ ეპატრონად მათთვის და ამით ამბობდა რომ აი არანაირი წინააღმდეგობა არ არის, თუნდაც ის მოწინააღმდეგე იყოს და მტერი იყოს შენი, ესე იგი ქრისტიანისთვის არ არსებობს შემოჩერებელი იმ სიყვარულის, რაც მტრის სიყვარულს მოუწოდებს და ასწავლის ქრისტიანობა. ესე იგი ქრისტიანისთვის არაფერი არ არის დამოუკიდებელი მტრის სიყვარულს, თუნდაც სიკვდილი შეემთხვევა ამ ადამიანს, მაგრამ მან მაინც უნდა უპატრონოს ამ ადამიანებს, ამით აჩვენებდა რომ წარმართა აზროვნება იყო უფრო დაბიო ვიდრე ქრისტიანებთან შედარებით. ესე იგი ქრისტიანული აზროვნება, მათი დამოკიდებულება ადამიანისადმი მოყვასა, თუნდაც მტრისადმი უფრო აღმატებული იყო ვიდრე წარმართების. კიპრიანემ შემოიკრიბა ქრისტიანები და შეახსენა მათ ქრისტეს მცნება, ყარებოდათ მტრები და ასე მიმსგავსებოდნენ ქრისტეს, რომელიც თავად შემოდებდა მტრებს და ჯვარზეც კი მათთვის ლოცულობდა. სნეულთა სახეებს კი მოაკვირდებით, ამბობდა იგი. არამედ დაანახეთ წარმართებს, რომ სიკვდილსაც კი არ შეუძლია ჩააქროს ჩვენში მტრისადმი სიყვარული. ეპისკოპოსის სიტყვით და საქმე ჩდაგონებული ქრისტიანები თავგამოდებით უვლიდნენ ავადმყოფებს და კრძალავდნენ მიცვალებულებს. კიპრიანე კი მრევლს ანაწილებდა და უღალავად ლოცულობდა და მწყემსავდა სამწყსოს. ცისასუფეველი გვიახლოვდება ძმანო, წერს ის წიგნში სიკვდილის შესახებ. ცხოვრების ჯილდო, მარადიული სიხარული ხსნისა, ულევი სიხარული, დაკარგული სამოთხე. აი რაგველის ღვაწლისათვის. როცა ჩაევლის ამ ქვეყნიური ცხოვრება, ზეციური, მარადიული დიდება შეცვლის ამ ამაო, მიწიერ სიხარულს. განაახლა მოწყენის და შიშის დროა, დაემატა შინოდეთ სიკვდილის, რომელთაც მეორე სიკვდილი ელით, რომლებიც არ არიან ნაშოვნი წყლითა და სულით. ჩვენთვის კი სასარგებლოც კია სიკვდილიანობის ეს საშინელი ჟამი. იგი გვაფხიზლებს, ეკლესიაში აბრუნებს განშორებულს, მოაქცევს წარმართს. იგი არჩევს ქრისტესთვის ახალ მხედრინოს მომავალი ბრძოლისთვის. მართლაც ქრისტიანთა მაღალ ღვაწლს არ შეეძლო გავლენა არ მოეხდინა წარმართებზე. იმის დანახვა, რომ სწორედ ისინი, რომელთაც ლანძღავდნენ და შეურაცხყოფდნენ, ყველაფერს წირავდნენ სიყვარულისთვის, არწმუნებდა მათ ქრისტიანული რწმენის ძალაში და ბევრიც ექცეოდა ამ სარწმუნოებისკენ. ღმერთმა კი კვლავ ახალი განსაცდელი გამოუგზავნა ქრისტიანებს რწმენაში გამოსაწვრთნელად. კართაგენის მეზობელი მხარე ნუმიდია ბარბაროსებმა სრულად დააცარიელეს და ტყვედ აიყვანეს მისი მცხოვრებნი. ნუმიდიელმა ეპისკოპოსებმა აცნობეს ამის შესახებ კიპრიანეს. მაშინ კართაგენელმა ქრისტიანებმა ერთმორწმუნე ძმებისადმი მხურვალე თანადგომა გამოიჩინეს. შეკრიბეს მნიშვნელოვანი თანხა, რომელიც წმინდა კიპრიანემ წერილთან ერთად გაუგზავნა ნუმიდიელებს ტყვეთა გამოსახსნელად. ყველა ჩვენგანი თავის მწუხარებად მიიჩნევს თქვენს მწუხარებას, წერდა წმინდა კიპრიანე. პავლე მოციქული ხომ გვასწავლის, როცა ადამიანს სხეულის რომელიმე ნაწილი ტკივა, განა სხვა ნაწილებიც არ განიცდიან ტკივილს, და არა მხოლოდ თანა განცდა, არამედ ქრისტიანული წესიც გვაიძულებს ჩვენი ძმების გამოსყიდვას, რადგან თავად ქრისტე სახლობს ჩვენს ტყვე ძმებში. ასეთი ძლიერი და მხურვალე თანაგრძნობით იყო გამსჯვალული ქრისტიანული ეკლესიის ყველა წევრი ერთმანეთისადმი. 253 წელს დევნა შეწყდა და არც განახლებულა 4 წლის მანძილზე. ქრისტიანები სიმშვიდე მოიცვა. ეპისკოპოსები ცდილობდნენ გადაეჭრათ სადავო საკითხები და მიეღწიათ ეკლესიაში ერთსულოვნებისთვის. იწვევდნენ კრებებს სხვადასხვა ქალაქებში. კიპრიანე არც ერთ საკითხს არ წყვეტდა ძმებთან შეთანხმების გარეშე. გადაწყვეტას მოითხოვდა იმ ცოდვილთა საკითხიც, რომელთაც ჩამოაგდეს ეკლესიაში ნოვაციანის განხეთქილება. ჩვილთა ნათლობისა და ერეტიკოსთა მიერ მონათლულთა საკითხიც. გადაწყდა, რომ ნათლობა აღსრულებულიყო დაბადების პირველივე დღეებში. იმ ნათლობაზე კი, რომლითაც ქრისტიანები ერეტიკოსთაგან იყვნენ მონათლულები, ეკლესიებს შორის შეთანხმება ვერ მოხდა. ზოგი ამბობდა, რომ ისინი თავიდან უნდა მონათლულიყვნენ. ზოგიც მხოლოდ რამდენიმე წესის შესრულებას მოითხოვდა. თუმცა ამას არ დაურღვევია სიმშვიდე და თითოეული ეკლესია განაგრძობდა ნათლობას ადგილობრივი წესების მიხედვით. ასე მაგალითად, კართაგენის ეკლესია მათ თავიდან ნათლავდა. რომაული ეკლესია კი მხოლოდ ხელდასხმით ახდენდა მათ შეერთებას ეკლესიასთან. უმეტესობა ჭეშმარიტად მიიჩნევდა ერეტიკოსთან მიერ ჩატარებულ იმ ნათლობას, რომელიც აღსრულებული იყო ყოვლადწმინდა სამების, მამისა და ძისა და სულიწმინდის სახელით. აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია აგრეთვე რომაელი ეპისკოპოსის, სტეფანეს საქციელმა. იგი ამაყი და ძალაუფლების მოყვარე ადამიანი გახლდათ და ყოველთვის ცდილობდა ყველა ეპისკოპოსზე ძალაუფლების მოპოვებას. მანვე შემოიღო წოდება ეპისკოპოს და ეპისკოპოსი, რომლითაც მოიხსენიებდა თავს.
გარდა ამისა მან სხვა ეპისკოპოსებთან შეუთანხმებლად დამოუკიდებლად აღადგინა ორი განკვეთილი ესპანელი ეპისკოპოსი. კართაგენის კრებამ არამართებულად მიიჩნია სტეფანეს საქციელი. მისგან შემოღებული წოდებაც ეპისკოპოსი და ეპისკოპოსი, რომელიც არ მიესადაგებოდა არც ერთ მართველს ეკლესიაში გააუქმა. 257 წელს დაიწყო ქრისტიანთა მერვედევნა. Машин императорис такце ишла Валериан Публиус Лициниуси, რომელიც იტალიელი სენატორის შვილი იყო. Валериანის მართველობისას იმპერიის კრიზისი უკიდურეს ღარზე იდგა, რაც ემსპირას იყო იმპერიის შემავალი ყველა ქვეყანა. Машин შულს ჩააბარა რეინი დუნაის საფრანგეთის დაცვა თავადი აღმოსავლეთისკენ გაეშურა, სადაც მისი მცდელობა დაეცვა სპარსელთაგან სირია და კაპადოკია წარუმატებლად დამთავრდა. პრინციპში ინფლაცია, ხელისუფლების უზურპაცია და ანარქია თავდაპირველი სახელმწიფოს სრული ნგრევით ემუქრებოდა. Императори თავდაპირველად კეთილგანწყობილი იყო ქრისტიანებისადმი, მაგრამ იგი მალე მოექცა თავის საყვარლის, მაკრინეს ზეგავლენის ქვეშ, რომელმაც დაიყოლია იგი დაეწყო ქრისტიანთა დევნა და მანაც გამოსცა ბრძანება. მოეკლათ ეპისკოპოსები, დეკანოზები და დიაკონები. ქრისტიან სენატორთათვის კი ქონება და ჩინი ჩამოერთვათ, მაგრამ თუ ისინი მაინც მოინდომებდნენ ქრისტიანებად დარჩენას, მოეკლათ. ქრისტიანებს ასახლებდნენ კატორგულ სამუშაოებზე. აიგზალა ყოველგვარი საიდუმლო თავყრილობები. განსაკუთრებით კი შეკრებები კატაკომბებსა და საფლავებზე, სადაც ქრისტიანები ხშირად ატარებდნენ ღვთისმსახურებას. დევნისას ეს კატაკომბები თავშესაფრებად იქცა. იმპერატორის ბრძანების კართაგენში მოსვლისთანავე პროკონსულმა თავისთან ახლო ეპისკოპოსი კიპრიონე და აცნობა მას მეფის ბრძანების შევსახა. შემდეგ კი მოსთხოვა ქრისტეს უარყოფა და სხვა ქრისტიან ღვთისმსახურთა დასახელება, რაზეც კიპრიონე მტკიცე უარი განაცხადა. Машин იგი ზუსტად ქალაქ კურუგუჩში გადაასახლეს, საიდანაც კიპრიანი გამოქვეყნებით წერდა წერილებს ქრისტიანებს და აძლევდა მათ რჩევა დავიდებებს. მას არ გამოეჩინათ გადაჭარბებული მოშურნეობა და არ გაემჟღავნებინათ თავი, არამედ დავედებოდნენ მოსამართლის გამოცხადას. თავად ეს გაფრთხილება კი იმის მოუწყებელია, რომ ქრისტიანებში ამ დროს უკვე კვლავ გაეღვიძნა ადრინდელ მოშურნეობას, სასტიკ განსაცდელებს ამაოდ არჩაულია და ისინი მზად იყვნენ დაეთმინათ ყოველგვარი განსაცდელი, როგორც ქრისტეს კეთილმხედრებს. Თვითონ კიპრიანეც ემზადებოდა ამ ქვეყნიდან გასვლისთვის, რაზეც უფალმა ჩასვლისას ზმანებაში დაუწყა, რომ ერთ წელიწადში განუტევებდა სულს ქრისტესთვის. წარმართი ჯარისკაცი, რომელიც მოხიბლული იყო მისი წმინდა ცხოვრებით, ევედრებოდა მას გაქცეულიყო, მაგრამ კიპრიანე უარობდა ამას და შეუდრეკელი სულითა და სიმშვიდით ელოდა განაჩენს. იგი რომში წაგზავნიდა წერილებს, სადაც დევნა სულ უფრო მძინვარებდა. ყველანი, წერდა იგი, უნდა დავფიქრდეთ სიკვდილზე, უფრო მეტიც უკვდავებაზე და რწმენით დაველოდოთ აღსასრულს. დაიბადა კიპრიონის ჟამიც, მას უხმო გალერიუს მაქსიმუსმა მხარის პროკონსულმა, რამიც წაუყვანეს წმინდა კიპრიანე, მაგრამ დაკითხა პროკონსულმა დილისთვის გადადო. წმინდა კიპრიანე მისღამო ერთი წარმართი ჩინოვნიკის სახლში გაათელა, უამრავი ადამიანი შეიკრიბა წარმართის სახლთან. წმინდა კიპრიანეს მეგობრებმა მთელი ღამე მასთან საუბარში გაათენეს, ვინც ვერ ახერხებდა შენობაში შესვლას, შორიდან იცქერდა და უსმენდა საყვარელ ეპისკოპოს. მილით კი, როცა იგი დაკითხვაზე წაიყვანეს, ყველანი თანდაყვნენ. პროკონსულმა მას თავის მოკვეთა მიუსაჯა. წმინდა კიპრიანე ქალაქგარეთ გაიყვანეს, მან თავად გაიხადა სამოსი, დაიჩოხა იროსა, დააკურთხა ხალხი. სთხოვა მათ, რომ ჯავართისთვის მიეცათ 25 მონეტა, რაც ამ სასჯელის აღსრულებისთვის იყო დადგენილი. შემდეგ თავად აიხვია თვალები, დაიჩოხა და თავი მოდრიკა. ჯავახმეთ სტრაფად აღესრულა განაჩენი. კიპრიანეს მოქცევიდან მის აღსრულებამდე 12 წელი გავიდა. ამ ხნის განმავლობაში მან უამრავის გაკეთება შეძლო სამწყსოსთვის. დაგვიტოვა ბევრით ხზულება და 70-მდე წერილი, რომლებშიც ნათლად შეიძლება იმის დანახვა, თუ რა მდგომარეობაში იყო იმდროინდელი ეკლესია. ძალიან მოიხვეჭა ადამიანების წინაშე სახელი და დიდი სიყვარული დაემსახურა. ამიტომ მას თვლიანობა ერთ-ერთ ციგნობარს, როგორც მჭერმეტყველს, როგორც მოწამეს, არამედ ამოდროულად როგორც სიყვარულის ქადაგებელს და როგორც გამოცდილებითი სულიერი ცხოვრებით მცხოვრებ ადამიანს, რომელიც განსაკუთრებულ ადგილს ეკავებს ეკლესიის ისტორიაში. ამასობაში რომშიც გაძლიერდა დევნა. სტეფანე ეპისკოპოსი ლიტურგიის მსვლელობისას მოკლეს, მის ნაცვლად არჩეულის სიქსტიც ვალერიანის ბრძანებისამებ მალევე მოკლეს. საყურადღებოა ერთი ამბავიც, რომელიც ამ ეპისკოპოსს შეემთხვა. განაჩენის აღსასრულებლად მიმავალს მას გზად შეხვდა თავისი არქიდიაკონი ლავრენტის სიტყვებით: „საგმირი ხარ მამა, ასე უნდა დამტოვო. განაედოს მე არქიდიაკონის გარეშე გიმსახურია, მას მეცანწანეტანა. შვილო ჩემო, მე არ გტოვე. Убрало двух уцахла упро юл сикту тавазоб супали.
შენი უფრო მძიმე განსაცდელები გელის. სამი დღის შემდეგ მოხვალ ჩემთან. შეეცადე და მანამდე ხატაკებს და ორი გექონება. ლავრენტიმ წარმატებით აღასრულა ეპისკოპოსის სიტყვები. მან კატაკომბებსა და მიწისქვეშეთში შეფარებულ ქრისტიანებს დაურიგა ეკლესიისთვის შეწირული მთელი თანხა. ეს რომ რომის გუბერნატორმა შეიტყო, დაიბარა ლავრენტი და დაუწყო გამოკითხვა, თუ სად გადამალა ეკლესიის საგანძური. ბრძანეთ გამიშვან და ახლა ვერ მოვიგროვებთ მას, უპასუხა ლავრენტი. ის გაათავისუფლეს. მან კი შეკრიბა ყველა ის ღატაკი, რომლებიც ეკლესიის კმაყოფაზე იყვნენ და მიუყვანა გუბერნატორს. აი ეკლესიის განძი. Машин губернаторма брзана, ეწამებინა ლავრენტი. Იგი ცეცხლში გავარვარებულ გისოსებზე დააგრეს და დაცინვით შესკეროდნენ. გისოსებზე მწოლმა ლავრენტიმ კი ასეთი სიტყვებით მიმართა ჯალათებს. ამ ხარზე უკვე შევიწვი, დროა გადამაბრუნოთ. ყველა გააოცა მისმა სახემ, რომელიც ტკივილებით გამოწვეული მწუხარებით კი არა, სეციური ნათლით იყო გაბწყინებული. იგი ამ გავარვარებულ გისოსებზეც კი უფალს ადიდებდა და სამადლობელ ლოცვებს აღავლენდა. ასეთ ლოცვებში განუტევა სული. ბუნა გამძაფრდა გალიაშიც. პარიზის მახლობლად ამ დროისთვის მოწამეობრივად აღისრულა ბიონისე ეპისკოპოსი, დეკანოსთან, რუსტიკთან და ელეფორთან ერთად. მათი თავმოყოფილი სხეულები ქრისტიანებმა ერთ თაზე დაკრძალეს. ამ თას მოწამეთა მთა, ანუ მონმარტრე უწოდეს. ქრისტიანობა გავრცელდა გერმანიაშიც, აღმოსავლეთში, ქრისტიანული სარწმუნოების ამ აკვანშიც. მცირე აზიის მოწამეთა რიცხვმა კი ამ დროისთვის უამრავს მიაღწია. ამ პერიოდს მიეკუთვნება ერთი ასეთი გადმოცემაც. ცხოვრობდნენ ანტიოქიაში მღვდელი საპრიკი და ერისკაცი ნიკიფორე, რომლებიც ძმებივით დიდხანს მეგობრობდნენ ერთმანეთთან. მაგრამ ერთხელ ისე წაიჩხუბნენ, რომ ერთმანეთი შეიძულეს. ნიკიფორე პირველი მოეგო გუნდს და მოინანია. იგი შეეცადა მღვდელთან შერიგებას, მაგრამ საპრიკს ამის გაგონებაც არ უნდოდა. თემა რომ დაიწყო, მღვდელი ერთ-ერთი პირველი შეიპყრეს და მოსთხოვეს უარეყო ქრისტე. მაგრამ ამას რომ ვერ მიაღწიეს, სიკვდილი მიუსაჯეს. და როცა იგი მიყავდეთ მოსაკლავად, ნიკიფორე ფეხებში ჩაუვარდა მას და კვლავ შეევედა შეენდებისთვის. მღვდელმა რისხვით შეაქცია ზურგი. ნიკიფორე კი უკან გაედევნა და ქრისტეს სახელით ითხოვდა შენდებას. ადგილზე მისვლისას ნიკიფორე კვლავ დაეცა მის წინ მუხლებზე და სთხოვა: დევედრები ქრისტეს თუ შეწირულო, შემიდე ქრისტეს პირისთვის. და როცა საპრიკი მაშინაც არის მინა მისი უქმე წაართვანას ძალა და სული სიმტკიცე და მეწამების იარაღის დანახვისას უარყო კიდეც ქრისტე. ამას შეაძრწუნა ნიკიფორე და შეძახა: მე ვარ ქრისტიანი, მე მომკალეთ. საპრიკი გაათავისუფლეს. მის ნაცვლად კი ნიკიფორე იქნებოდეს. ამ დევნისას ალექსანდრიის ეპისკოპოსმა წმინდა დიონისემ ბევრი დაითმინა. იგი ლიბიაში, უდაბნოს მახლობლად, ერთ-ერთ სოფელში გადაასახლეს. დიონისე იქაც გადაგებდა და ავრცელებდა ქრისტიანობას. თავდაპირველად აქაურები დაგუდავდნენ და ქვებს გესროდნენ. გადმოცემს ისტორიკოსი ეს სიტყვებს. მაგრამ მალე ბევრმა წარმართმა დაგმოკერპები და მოექცა ღვთისკენ. თითქოს სწორედ ამისთვის მოგვიყვანა აქ ღმერთმა. როცა არ დავასრულეთ ქადაგება, გაგვიყვანეს კიდეც აქედან. მისმა ქადაგებებმა გააღიზიანა იმ ხარის მართველი და იგი ახლა მაროკიკის უდაბნოში განდევნეს. ასაკურველია იქაც მოშურნეობით აღასრულებდა დევნილი თავის წმინდა საქმეს და ემსახურებოდა ღმერთს. დიონისე გადასახლებაში 3 წელი იმყოფებოდა. იგი ალექსანდრიაში მხოლოდ იმპერატორ ვალერიანის სიკვდილის შემდეგ დაბრუნდა. ვალერიანი კი, რომელიც ტყვედ ჩაუვარდა ედესში სპარსეთის მეფე საპორას, უამრავი დამცირებისა და შეურაცხყოფის შემდეგ მოკლეს. დღეს ამ თავს ვთავრდით.